მოგესალმებით ძვირფას ტელემაყურებლებო, ეთერშია გადაცემა ორმაგი სახე, მე ჟურნალისტი ბესო ჩუბინიძე ვარ. ამჯერად ქალაქ ხონში ვიმყოფებით, მიმდინარეობს ბესო კალანდაძის და მისი მეგობრების ტურნე, რომელიც ძალიან დიდი ხნის წინ დაიწყო, ძალიან დიდი ხნის ირა ერთი წლის წინ დაიწყო. ეს არის ბესო კალანდაძის საიუბილეო დღეებისადმი მიძღვნილი საკონცერტო საღამოები, რომელიც საქართველოს სხვადასხვა ქალაქებში იმართება. როგორც უკვე გითხარით, ამჯერად ხონში ვიმყოფებით, ეს ხონის კულტურის სახლია, სადაც სტუმრები ნელ-ნელა უკვე იკრიბებიან და სულაც 20 წუთში ალბათ ბესო კალანდაძე, ნუგზარ ერგემლიძე, ზურა დოიჯაშვილი, ზურა კობეშავიძე და ჩვენი ეს გუნდი დაიწყებს უკვე საკონცერტო საღამოს. რა თქმა უნდა, ტელეკომპანია ვარსკვლავი კვლავ ექსკლუზიურად წარმოგიდგენთ ამჯერად ხონიდან რეპორტაჟს. მაშასე ბესო კალანდაძის საიუბილეო საღამოები გრძელდება და თქვენი სახელით კიდევ ერთხელ მინდა მიულოცო ბესოს 60 წლის იუბილე. ხონი 2017 წელი 22 ნოემბერი. სანამ კონცერტი დაიწყება და როგორც იტყვიან, გახურდება ისე, როგორც ამ ადამიანებს ეკუთვნის, აიგერ კულისებში შემოსული ვართ და ბიჭები ისვენებენ. აი, ზურა მაგალითად ფეისბუქით ახალ ამბებს ეცნობა. გამარჯობა ზურა, ბატონო, გამარჯობა. მადლობთ, კარგი. გახდება ინტერნეტში რა ურას გეუბნებიან. რა იცი? ვიზიარებთ ჩვენი ახალგაზრდა ვაჟკაცის მართლა მეომრის დაღუპვას და კარგია რომ დამთავრდეს ყველაფერი და ღმერთ მაქნას შვიდობა იყოს ისევ ჩვენ ქალაქში რა. ცოტა ხასიათზე არა ორ საკონცერტო, მაგრამ უნდა მაინც გამხნევდეთ როგორც იტყვიან. ერთი ადამიანიც რო წავა ამ ქვეყნიდან, ისიც ჩვენიანია და მართლაც მეწყინა რომ აი ესეთი ახალგაზრდა ბიჭი წავიდა და აი რა ხნა ცხოვრება გრძელდება და რა ვიცი, სამძიმარს უცხადებ მის ოჯახს, მეგობრებს, თანამებრძოლებს და მაინც გმირად თვლიე მაგ ადამიანს და მთელი მსოფლიო გვაქვს მოვლილი და ისრაელში ტერაქტები ხდებოდა და ჩვენ მაინც ვატარებდით კონცერტებს, იმიტომ რომ ცხოვრება გრძელდება და დღესაც ხონში გვაქვს კონცერტი, ბესო კალანდაძის იუბილეა, აი ესე დავდივართ და ჩავატარებთ ამ კონცერტს და მიუძღვნით აი ამ კონცერტს, აი ამ დაღუპულ ბიჭს. ნუ აი ისრაელში ერთად ვიყავით ჩვენ. მაშინ ეს 2000 წელი იყო თუ 2001. და ხაიფაში ჰქონდა კონცერტი და იმ გზაზე უნდა გაგვევლო, სადაც ორი ავტობუსი აფეთქეს. ხშირია იქ ესეთი მოვლენები და ალბათ ჩვენ ვფიქრეთ, რომ კონცერტი არ იქნება, იმიტომ რომ გლოვის დღე იქნება. ებრაელმა მენეჯერმა გვითხრა, რომ როგორ გეკადრება, ზუსტად იმიტომ გვაფეთქებენ, რომ ჩვენ დავითხოთ გუნოთ და ვეღარ ვიცხოვროთ და ვერ გავაგრძელოთ, შევშინდეთ და ჩვენი მიზნისაგან გადავიხაროთ, ანუ ქვეყნის შენებისაგან. მე მინდა ახლა ვთქვა, რომ ეს ტერაქტი მადამაინც მუშეგვაშინებს, ჩვენ ახლა გავმაგრდეთ და ცხოვრება გავაგრძელოთ, ხო? იმიტომ რომ შეიძლება იმიტომ კეთდება, რომ ჩვენ შევჩერდეთ და უკან დავიხიოთ წინსვლას. არა? ხო, მე მინდა რომ აი ეს გაგრძელდეს სპექტაკლები, თეატრები, მეტრო მუშაობდეს, რა თქმა უნდა, იქ იქნება სხვადასხვა იდეა, რისთვისაც აკეთებდა და აი ყველაფერი მათ საწინააღმდეგოდ უნდა გავაკეთოთ. იქ სადაც ხელოვნება, იქ სადაც კულტურა, იქ სადაც მუსიკა, მხატვრობა და ლიტერატურა, იქ ყოველთვის უნდა გაგრძელდეს საქმე, იმიტომ რომ მსგავსმა რაღაცებმა არ უნდა შეგვაშინოს. აქ ხონშიც, თბილისშიც, ბათუმშიც, ქობულეთშიც, ხულოშიც ყველგან უნდა იყოს მეტი მუსიკა, მეტი ხიარულობა და შიში არ უნდა დავანახოთ იმ ტერს, რომელიც ასე ძალიან ცდილობს, რომ შეგვაშინოს. ახლა წავიდეთ ბესო კალანდაძეს დაველაპარაკოთ. ხო, ნუ მოკლედ აი ბიჭების კომენტარი ასეთი იყო, საზოგადოდ დღევანდელი დღის დაძაბულ ფონზე, თავად ბესო კალანდაძე იუბილარი კიდევ ერთხელ განვლის სიმშვიდეს ინარჩუნებს. ბრძანდებოდეთ ბატონო ბესო? სახლები უკვე მეუბნებიან. ხო, ამასობაში 60. ხო, ამასობაში 60. ინანგლეში სულ რაღაც 60 წლის არი არ შეგაშინოს. ბატონო, ხონში მიმყოფებით, აგერ გრძელდება ტურნე, რა სიტყვით? ძალიან კარგი ვიხარია, რომ არა მარტო ხონში, არამედ მთელი საქართველოს მასშტაბით გრძელდება ეს ტურნე. ჩვენ მეგობრებთან ერთად, აგერ ბატონ ნუგზარ ყოშალი გახლავთ, ასევე ზურაბ დოიჯაშვილი, ზურაბ კობეშავიძე. ცოტა დაძაბული ფონი აქვს დღევანდელი სიტუაციიდან გამომდინარე, მაგრამ მუსიკა და ხელოვნება უნდა. ნუგზარ ერგემლიძე, ნუ სამწუხაროდ დღეს ბიძინა მახარაძე ვერ წამოვიდა რაღაც გარკვეული მიზეზების გამო, თუმცა აგერ ჩვენი მემატიანე ხო აქ ბრძანდები ჩემო ბატონო ბესარიო და ვიხარია, რომ
რომ აი მაგალითად მე ჩვენთვის ეს სასიხარულო რომ ფაქტურად დარბაზზე დღეს გავსებულია. ხო და რა ვიცი ეს ალბათ მიანიშნებს იმაზე რომ ხალხის ინტერესი არის კიდე ჩვენი თაობის მიმართ და მონატრება რა თქმა უნდა ძველი თაობის მხრიდან არსებობს, მაგრამ ძალიან ხშირად ჩვენ კონტაქტებზე ბავშვები, ახალგაზრდები და ბავშვებიც კიდე არიან და ეს უფრო გვახარებს და უფრო ამიტომ მე მინდა ხონს და ხონელებს მიულოცო დღევანდელი დღე, უფრო სწორედ ხვალინდელი დღე, გიორგობა ჩვენი წმინდა გიორგის დღე არის ასე ვთქვათ, ერთ-ერთი ყველაზე დიდი დღესასწაული ქართველებისათვის და ყველას მინდა უსურვო ბედნიერება, სულის სიმშვიდე და რა ვიცი, ყველაფერი კარგი და ბედნიერი. გაიხარეთ და ხელოვნება და მეტი ხელოვნება და მეტი კულტურა ყველგან აქეთ გადავინაცოთ, მოდი ბატონ ნუგზარ კვაშალისკენ, რომელიც ჩაფიქრებულია რატომღაც რაზე ფიქრობთ ბატონ ნუგზარ? ეხლავე აი მარაღს დავლევ. არაღს, აი წყალია, წყალი. რაზე ფიქრობ, რა ხდება, აბა როგორ დაზგები? რაზე ფიქრობ და ბიხარია, იმდენ რომ გრძელდება აი საიუბილეო ტურნე და იუბილეო. ეს კი არ არის აი მე დღეს მაგალითად რომელ დღესაც შენ დაიბადე, ის დღე იყოს საიუბილეო. შენ თუ ხალხს უყარხარ და კონცერტებზე ხალხი მოდის და პესო კალანდაზე ყველას უყარს, ის იუბილე შეიძლება მთელი წლის განმავლობაში გაგრძელდეს და კონცერტო სადაც გინდა ხონი იქნება, ეს თუ სანდრედია იქნება, ეს თუ ახლა ზემოაჭარა ხულო იქნება, თუ ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ასე რომ ყველა ქალაქს საქართველოში ულოცავ, რომ ჩვენ ჩამოვდივართ და ჩვენს გვაქვს მოსალოცი, რა თქმა უნდა, რომ ხალხი მოდის კონცერტზე, უყვარვართ და ეს ყველაფერი ის არის, ურთიერთგაგება, რა თქმა უნდა. ასე რომ ხონელებო, დიდი მადლობა, გაგაგემოჯო, წამალს დავლე მასთან. ეს ციტუცი. კარგით, ბატონუგზე ესეგივე, ბატონუგზე რა წა ვიაგრა. აა, ვიაგრა, ამაპატიეთ, ვიაგრა თქვენ. ვიაგრა. მოკლედ, აი ესე გრძელდება ჩვენი ტურნეები, დღეს ხონი, ცოტა ხანში ზემოაჭარა და რა თქმა უნდა, ტელეკომპანია ვარსკვლავი, მოგვიანებით დაგემრულება ახლა კი მივხედოთ ხონს და ხონელ მაყურებელს სულ რამდენიმე წუთში პესო კალანდაძე სცენაზე გავა. მოგესალმებით და ჩამოწიეთ ზა გუგუნებს. ძალიან ლამაზ დარბაზია, ძალიან ლამაზი ხალხია დღეს მომზადებული განსაკუთრებული ქალბატონები. იმიტომ ისეთი ადამიანის კონცერტია დღეს და საღამოა, რომ თავიდანვე იმ ანსამბლიდან წარასის მოღვაწეობა ანსამ 65-ში ისეთ სიმღერას გეროდა, რომ ქალები უკვეს ყველა დაწყვეულები, როგორც დღეს. ხო მიყვართ მოგედები. ოდიგე მაგრამ გავაგზავნე საუბარს პესო კალანდაძის ხუხარი ამოსვეტები. დიდი მადლობა ამ დარბაზის სამშობლოებს მესვეურთ, უღრმესი მადლობა ხონის ხელმძღვანელობას, დიდი მადლობა რამეობას, აბუნება თუ კიდე მერია. მერია, ო აბუნება. უღრმესი მადლობა. დიდი მადლობა და კიდევ დავწერე, მოსაც კიდე ერთი ინფორმაცია მოგეწოდოთ. ხო, რა თქმა უნდა, თამაზ ხაჭნელია დიდი მადლობა, რომელიცაც ჩამოვიდა რამოდენიმეჯერ ყველაფერი დააკეთა და ხალხი თქვენ მოგზაურობით ავიდა და ორი კონცერტი. დიდი მადლობა, ბატონ ბესო ჩუბინიძეს, რომელიც არჩევს, აი ეს ინტერნეტ ტელევიზია ვარშავის და ქართული ხელოვნება და კულტურა მოძიური ხარ. ამბები საბედოზე რეპორტაჟები სკანდალური ექსკლუზივა, რომ სკანდალისტია და სკანდალისტია სიმართლეს. ეს იმათეს როგორა სამაუზებს. ეს არის ძმისერი დაავადებული ბავშვის დასახმარებლად ჩამოყალიბებული პუნქტი. ჩვენი ფიქრით ალბათ გამდენი ერთეთრიანები ყველა ერთეთრიანები ერთეთრიანები აუდა ვიყიდოთ ბატონო. არა უშავს. ჩვენ ახლა შეიძლება შევეძლო მიეცი და ერთეთრიანები, გუთი ერთეთრიანები და ჩაკრება რა ფუჩი და ერთ სამაუზს მაიწყები როგორას როდესაც ჩვენ დღეს დავადებული ბავშვები ეხმარებით. Let's
წავიდა სცენაზე, ხო? ბატონი ბესო კალანაძე. გამარჯვებული შემოგვიფასებო, მიხარია რომ შევლაბაც ხონში ვიმყოფები, ისადაც იცია ნამდვილი თეატრის, ნამდვილი ხელოვნების ფასი, სიმღერის ასევე თავისებურ ცალია, განსაკუთრებით იმერეთში, და მინდა რომ ერთად გავისმენთ აი ის სიმღერები, რომელიც ჩვენ დაგვიტოვეს დებმა იშხნელებმა ოქროს ფონდში. Первый совет хоть сам смобилия ам сигнеребита да похмурис кинерет შეგვიძლია ერთად ვიმღეროთ და ერთად დავერთოთ რეალურ სამყაროს. Yeah.
I'm not afraid.
ეცახი ის უნდა იყოს ნადი ქართველი ასე როგორც ვარაუდობდით ხონის უმაგრესმა მაყურებელმა კიდევ ერთხელ დაამტკიცა თავისი მაგრობა. რაც არ უნდა იყოს იმერეთში ვარ და იმერეს ყველაზე ნაკლებად ესწავლებოთ როგორია ტაშის დაკვრა იმ ადამიანების თვის ვინც ახლა თქვენ სცენაზე ნახეთ და ვინც რა თქმა უნდა მაყურებელმაც ნახა. ტელეკომპანია ვარსლოვები ამით ამთავრებს ხონში მოგზაურობას და ვინ თუ არა ამ ყველაფრის ორგანიზატორთან ბატონ თამაზ ქაჯაიასთან მინდა ჩავიდეს შეკითხვით რომელიც ახლაც კი საქმიანი ურთიერთობებით არის დაკავებული და მოდი ბატონ თამაზ გაგაცდენ ზუსტად 2 წუთი მოგესალმებით მოკლედ ჩამთავრდა ხონში მორიგი კონცერტი და როგორც ხონელებს შეეფერებათ საკმაოდ წარმატებით რას გვეტყვით და გითხარით 2 წუთი ხონში არაჩვეულებრივი მაყურებელია და კულტურა ძალიან უყვართ სხვადასხვაშორის და ძალიან კარგად ვიღეს ეს ჩვენი პროექტი ბესო კალანდაძე და მისი მეგობრები ძალიან დასაფასებელია რომ ასეთი გულწრფელი მიღება იყო ახალ გარემონტებულ დარბაზში და რა ვიცი აი ყოველას ხარია ეს გამანდელი კონცერტი და კიდევ მეუბნებია მხოლოდ მაყურებელი რომ ანალოგიურად ასეთი ღონისძიებები ხშირად იყოს ხონში. ხონში ძალიან დაფასებული მაყურებელია იმით რომ ძალიან კარგად ესმითა როგორც თეატრი ასევე სასულიერო ორკესტრი საქართველოში არც არ არის ხონში არის ეს ყველაფერი და მუშაობს წრეები და ხელოვნება გადაწყობიდან თაობაზე. დიდი მადლობა უნდა უთხრა გუბერნატორს, გამგეობას, ახალარჩეულ მერს, კულტურის სამსახურს, კულტურის ხელმძღვანელ მინერის, რომ ასე ხელი შეგვიწერო დღევანდელი საღამოს შემდგარიყო.
ძალიან დიდი მადლობა ბატონო სამას. მოკლედ, რა გადაგვჩენია ზურფაოს ტელემაყურებლო, ტელეკომპანია ვარსკვლავი აგრძელებს ტურნეს ბიჭებთან ერთად და ვინ იქნება შემდეგი, რომელი ქალაქი იქნება შემდეგი, რა თქმა უნდა, ამას ტელეკომპანია ვარსკვლავებზე Stars ჯირზე ექსკლუზიურად გაიგებთ. მე ჟურნალისტი ბესო ჩუბინიძე ვარ, ეს ტელეკომპანია ვარსკვლავებია. ნახვამდის, კარგად ზანდებოდეთ.